Me comprendo. Rom dres companiei ძალიან აქტიური მუშაობა მიმდინარეობს. Თვითონ მართლობითი საბჭო არის ჩართული თითოეულ ადამიანთან იმუშაოს. Მთავარი არის რომ პარტნიორებს და ინვესტორებს სურვილი ქონდეს თანამშრომლობის. Ну თანამშრომლობის პირობები თქვენ კარგად იცით რომ კომპანიას აქვს ძალიან საინტერესო მარკეტინგი, აქვს ანაზღაურების გეგმა. Რომელიც არის საინტერესო ჩვენი პარტნიორებისათვის და ის ადამიანები, ვინც გადაწყვეტილებას მიიღებენ, რომ ითანამშრომლონ კომპანიას Skyward Community-თან, მერწმუნეთ ძალიან დიდ შედეგებს მიიღებთ. გეთნებათ პირადი კონტაქტი და ურთიერთობა, როგორც ჩემთან, ну საქართველოსია ლაპარაკი, საქართველოს გაერთიანებული რეგიონალური გაერთიანების, რეგიონალური განვითარების უკაცრავად კურატორთან და ლიდერთა საბჭოსთან. ასევე მართლობითი საბჭო თვითონ წევრთან გექნება პირადი ურთიერთობები და თანამშრომლობა. ეს არის ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ თითოეული თქვენი ნაბიჯი და თითოეული თქვენი წარმატება, ასე ვთქვათ, იქნება დაფასებული და შეფასებული მათ მიერ. ეს მნიშვნელოვანია, ხო? თუ კი აქამდე მხოლოდ ლიდერთა საბჭოს იცნობდა კომპანიის მართლობითი საბჭო, დღეს უნდათ რომ თითოეული თანამშრომლის მონდომებული, მოწადინებული მშრომელი თანამშრომლების სახელებით ეწოდნენ გვარებს და მათთან მეგობრული ურთიერთობებიც ჰქონდათ. დღეს კომპანია გადადის ესე ვთქვათ, არაჩვეულებრივ ეტაპზე, ნამდვილად არაჩვეულებრივზე, იმიტომ რომ დაგეგმილია მე-14 ეტაპის დასრულება და მე-15-ზე გადასვლა და მოგეხსენებათ, როგორც ჩვენმა პარტნიორებმა ყველა მიცით, რომ მე-15 ეტაპი არის მეგობრებო დამასრულებელი საკვანძო, უკვე მე-15 ეტაპი იმაზე მეტყველებს, თუ როგორ დავამთავრებთ 15 ეტაპს, იმის მიხედვით რა სიძრავით გავა ბიუჟაზე ჩვენი, ასე ვთქვათ, ჩვენი ფასიანი ქაღალდები, ჩვენი აქციები, ხო? მოდით მე ახლა ჩაგიტარებთ თქვენ სტანდარტულ, ასე ვთქვათ, ტრენინგს, რომელიც ეხება თანამშრომლობას, რომელიც ეხება პარტნიორს და კიდევ ერთხელ შევახსენებთ. ისაც შეიძლება 10-ჯერ და 20-ჯერ აქ მოსმენილი ეს სატრენინგო მასალა, მაგრამ კიდევ ერთხელ მინდა შევახსენო ყველას და კიდევ აუხსნა ახლებს, რომ ძალიან მარტივად შეგიძლიათ გადადგათ ისეთი ნაბიჯები, რომელიც არის ასე ვთქვათ დუბლიცირებადი, ძალიან მარტივად დუბლიცირებადი, თუ კი ამას ყველა თანამშრომელი იმეორებს. თუ კი ჩვენ აი ამ ტრენინგებს და ამ ქმედებებს და ამ ნაბიჯებს სისტემატურად გავაკეთებთ, ის ასევე სისტემატურად გავრცელდება და გადაედება მთელ სისტემას და ამდენად ხდება მერე ის მარტივი. მხოლოდ ამდენად ხდება ის მარტივი და გამეორებადია, იმიტომ რომ ყველა ამას აკეთებს და ახალი მოსულისთვისაც ეს არის მარტივად გამეორებადი. ხედავს, რომ ყველა აკეთებს ამ ნაბიჯებს და უცხო არაფერი არ არის. რაღაცა განსაკუთრებულს მე არ მთხოვენ. ახალი მოსული ადამიანი იყოს. რაღაც განსაკუთრებული მე არ მომეთხოვება. რაღაც განსაკუთრებულს მე არ ვაკეთებ, ხო? რასაც ყველა აკეთებს, იმას აკეთებს ის ახალი შემდეგ. აი, აქ არის მთელი გუნდური მუშაობის პრინციპი ჩადებული, რომ ახალ მოსულმა ადამიანმა უნდა დაინახოს, რომ გუნდი ასეთივე ნაბიჯებით მუშაობს, ვითარდება, შემოსავალი აქვთ, თანამშრომლობენ, წარმატებას აღწევენ, კვალიფიკაციებს აღწევენ და მეტი არაფერი. აი, სწორედ ამ ნაბიჯებზე გვექნება დღეს, რასაც ქვია, მარტივი ნაბიჯები წარმატების მისაღწევად. მარტივი ნაბიჯები. კიდევ ვიმეორებ, მარტივი ხდება მაშინ, როდესაც ამას აკეთებს გუნდი, რომელსაც ამას აკეთებს სპონსორი, როდესაც ამას აკეთებს ყველა თანამშრომელი. წარმოიდგინეთ, რომ ერთ-ერთ ორგანიზაციაში დაიწყეთ მუშაობა, იყოს თუნდაც საბანკო სისტემა, იქაც ოპერატორებს თითქმის ერთი და იგივე სასწავლია, ხო, ასე არა? შედიან, გადიან რაღაცა სტაჟირება, ზოგს 3-თვიანი აქვს, ზოგს 1-თვიანი, გააჩნია ვისა გამოცდილება აქვს. და აი ამ სტაჟირების პროცესში ყველას ერთნაირად ასწავლიან, ყველა ეს ადამიანი უნდა იყოს ოპერატორი ბანკის სისტემის, ხო? ამიტომ მას ყველას ერთნაირად უხდიან, ერთნაირად ასწავლიან, შემდეგ ჯდებიან ესენი და ამ ოპერაციებს ყველა ერთნაირად აკეთებს. ამაში ეძლევათ მათ ხელფასი და ეს ყველაფერი არის ერთნაირი. კიდევაც ახალმოსულები ზოგმა სწრაფად გაიგო, ზოგმა გვიან გაიგო და ერთმანეთსაც ეხმარებიან. გამიგეთ, როგორი სტილის სამუშაოა. აბსოლუტურად იგივეა ჩვენთან. არ არის აუცილებელი, რომ საბანკო სისტემა იყოს. სამაგიეროდ ჩვენ ვართ ფონდები, ჩვენ ვართ Skyward Community-ის ფონდი, სადაც გროვდება ყველა ის ინვესტიცია, რომლის მოზიდვასაც ჩვენი თანამშრომლები აკეთებენ და სწორედ აი ამ ფონდის მეშვეობით ვითარდება დღეს Skyway ჯგუფის
ასე ვთქვათ, სათაოფისი, ეკოტექნოპარკი, სხვადასხვა პროექტები სარჟას ჩვენ აბეხებით, იმიტომ რომ სარჟაში მიმდინარეობს ქვეყნის დაფინანსებით, ასე ვთქვათ, ყველაფერი რაც იკეთება. Მაგრამ ყველა დანარჩენი სახელფასო სისტემა, სათაო ოფისი, ეს თერთმეტსართულიანი შენობა, ამხელა საშტატო განრიგი, წარმოება, საინჟინრო კადრები, უკეთ აი ეს ყველაფერი და ჩვენი ერთ-ერთი დეპარტამენტი, რომელიც ინვესტიციების მოწიტვას აკეთებს, სწორედ აი 32% აქციების გაყიდვის მეშვეობით, რომელიც ანატოლი უეცკი 5 წლის წინ, უკვე მე-6 წელი არის, გამოიტანა გასაყიდად. Ჩვენ ამაში ძალიან აქტიურად მონაწილეობთ, ახლა მე-14 ეტაპი გვიახლოვდება, რომ უნდა დასრულდეს და დაგვრჩება მხოლოდ ერთი ეტაპი გასავლელი და ამიტომ აი ამ მე-15 ეტაპში განსაკუთრებულად ამზადებს კომპანია თანამშრომლებს. განსაკუთრებულად ამზადებს, განსაკუთრებული შეთავაზებები აქვთ, ცხელ ინვესტორებს ცალკე წინადადებები აქვთ, ჩვეულებრივ ინვესტორებს რიგითებსაც, ასე ვთქვათ, საშუალოებსაც და პატარა ინვესტორებსაც აქვთ შეთავაზებები. Da, ძალიან ბევრ ადამიანს შეუძლია რომ რეალიზაცია გააკეთოს თავისთავად, თუ აქვს უნარი სპიკერობის, თუ აქვს უნარი თარჯიმობის, თუ აქვს უნარი კიდე სხვადასხვა საშტატო ერთეულებზეც არის გამოცხადებული თანამშრომლობა და მინდა გითხრათ რომ გრძელვადიანი სამსახურების შექმნა, თუ კი აქტიურად იმუშავებთ, აქ არის აბსოლუტურად შესაძლებელი. Da, ჩვენ ყავს ჯგუფი საქართველოში, რომელსაც უკვე აქვს ეს გრძელვადიანი სამსახურები აქ. Ну, რა თქმა უნდა, შრომის гараჟში ხელფას არავინ არ ეკეთებს, ხო? ხელფასი დავაკოთ იმ ანაზღაურების გეგმას, რომელიც ჩვენ მოძლევა. მინდა გითხრათ, რომ ეს ანაზღაურების გეგმა ბევრად უფრო მაღალი პროცენტია ანაზღაურება, ვიდრე არის ზოგადად სახელფასო განაკვეთი. თქვათ, საქართველოს ავიღოთ, ხო? ჩვენ ვიფარგლებით საქართველოში, იმიტომ რომ ქართველები, საქართველოს მოსახლეობა ჩვენ ვიწევთ სათანამშრომლოდ ინვესტიციისთვის და ასე შემდეგ, ვთავაზობთ საქციო პაკეტებს. ეს არის საქართველოში ასე ვთქვათ, არსებული ადამიანთა რესურსი, რომელიც გადაწყვეტილებას ღებულობს, რომ შემოვიდეს კომპანიაში. ამიტომ გამომდინარე ჩვენი საერთო მდგომარეობა და ყველას ერთნაირად ვესაუბრებით, ხო? გრძელ ვადიანი სამსახურების შექმნა, მეგობრებო, ამ ევროპულ კომპანიას ქაიბოთ კომიუნიტიში, ახალი ინოვაციური სატრანსპორტო კომპანიაში თავისუფლად შეგვიძლია შექმნათ გრძელ ვადიანი სამსახურები დოლარის ანაზღაურებით. ამას გეუბნებით აბსოლუტური პასუხისმგებლობით. იმიტომ რომ ჩვენ ამას უკვე ვაკეთებთ 3 წელია, მე-4 წელია უკვე და ვარ ძალიან კმაყოფილები. მოკლედ შემოძვირფასებო, იმისათვის რომ აი ეს ნაბიჯები გადავდგათ, იმისათვის რომ კონდეს ანაზღაურება, იმისათვის რომ შევქნათ სისტემა, იმისათვის რომ აქტიურად გავყიდოთ საქციო პაკეტები, იმისათვის რომ უფრო დიდი ბრუნვა გავაკეთოთ და მეტი რაოდენობა გავყიდოთ, ამისათვის საჭიროა შევქნათ ორგანიზაცია, შევქნათ გუნდი, ვასწავლოთ სხვასაც ის რაც ჩვენც ვიცით და აქტიურად მოვიწიოთ ჩვენი სანაცნობოსიდან მეგობრები, ახლობლები და ინფორმაცია, ასე ვთქვათ, პრომოუშენი გავუკეთოთ ამ პროექტის ყველა იმ პროდუქტს, რაც აქვს კომპანიას მოცემული და პლატფორმაზე არის ეს ასახული, ხო? და ამის მიხედვით იწყება ჩვენი მუშაობა და შრომა. არის აქ ერთი მექანიზმი, თუ გვინდა გრძელვადიანი სამსახურები, აუცილებელია რომ საკმაოდ დიდი ორგანიზაცია ქონდეს და სიღრმეში განვითარებული იყოს ეს სისტემა, და თუ გვინდა უფრო მსხვილი შემოსავალი, ძალიან კარგი იქნება რომ პირველ რიგებში პირადი მოწვევებზე ვიმუშაოთ აქტიურად, იმიტომ რომ პირადი მოწვეული ადამიანის გაკეთებული ინვესტიციიდან 15% ხდის კომპანია და შემდეგ უკვე მარკეტინგული სისტემით პროცენტი უფრო კლებულობს. Magram samagierot, ai am sigmes da dit organizatsia da garantiebi imisa ro gzelvadiani samtsakhurebi es inachuleben adamianebi da es shemosavalis sakmod msuqe gamodes, khom? Ai is martini nabijebi romelits satsqeshive treningis dos tkvi da sataurat aqs asetvat asataurebulia chveni treningi aseti zarmatebisagan mimovali martini nabijebistvis. Ai am nabijebde minda ekhla visaoro. Pirveli nabiji megobrebo aris ჩვენი შეთავაზებული წინადადებები, ჩვენი დაპატიჟება, ჩვენი მოწვევა ადამიანის, რომელს აუხსნათ ჩვენ რა საქმიანობას ვაკეთებთ. ჩვენი შეთავაზება, რომ მას ინვესტიცია გააკეთოს ასეთ უნიკალურ, ინოვაციურ, პერსპექტიულ პროექტში, ხო? ეს შეთავაზება, ჩვენი დაპატიჟების ასეთი სტილი, მაგალითად, რომ ოფიციალურად შეგვიძლია დავპატიჟოთ ადამიანს და უთხრათ, მე შენთვის მაქვს წინადადება. მე მინდა შენ შემოგთავაზო რაიმე, ხო, ასეთი და ასეთი, ხო? ან მინდა იცოდე მე ასეთ საინტერესო პროექტში ვარ,
ეს არის ფონდები, ინოვაციური პროექტები და ასე შემდეგ, ინოვაციური ტრანსპორტი და მინდა რომ ამის შესახებ შენ იცოდე. შეთავაზებები და დაპატიჟებების ტექსტები მრავალნაირია, გააჩნი ადამიანს, გააჩნია რამდენი ხნის ნაცნობია, გააჩნია ვინ არის ჩვენთვის, გააჩნია რა წარმოადგენს ეს პიროვნება, გააჩნია რა სტატუსია და ასე შემდეგ. მარტო ერთ მექანიზმს გასწავლით, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. არა მარტო ბევრს გასწავლით, მაგრამ ეხლა მინდა ერთ მექანიზმზე გავამახვილო ყურადღება, ეს არის ელექტრონული ფოსტით მუშაობა, მეგობრებო. არიან ადამიანები, რომლებსაც კონკრეტულად ელექტრონულ ფოსტაზე უნდა გაუგზავნოთ წერილი, რომელშიც იქნება შეთავაზება და ვიდეო მასალაც და ყველანაირი მასალაც, ან წერილი მოწვევის წერილი, როგორც ონლაინ მოსაწვევი, თქვა, შეგიძლიათ გაუგზავნოთ. არა მესენჯერში, არა სოციალურ ქსელებში, არა სადღაც SMS-ის სახით, არამედ უნდა დაუკავშირდეთ აუცილებლად ტელეფონით, აუცილებლად ვთქვათ, რომ მე თქვენ წერილი გამოგგზავნეთ და თქვათ ელექტრონულ ფოსტაზე შეგვიძლიათ და გაეცნოთ ჩემს გამოგზავნილ წერილს. შეიძლება ელექტრონულ ფოსტაზე ადამიანი მთელი კვირა არ შევიდეს, მთელი კვირა არ შევიდეს. Ну, არ ვიცი, ახლა გააჩნია ხო პიროვნებას. ძალიან კარგად მუშაობს ეს საქმიან ადამიანებზე, თანამდებობის პირებზე და ასე შემდეგ, ხო? ეს ელექტრონული ფოსტით მუშაობა ძალიან კარგად მოქმედებს, ასე ვთქვათ, გაგზავნილ წერილები ძალიან კარგად მოქმედებს აი ესეთ კატეგორიაზე, მეგობრებო. შემდეგ აი ამ პირველი დაბადებების, პირველი მოწვევის, პირველად შეხმიანების პირველი ზარი შემდეგ აუცილებელია ამ ადამიანებს უთხრათ, რომ ჩვენ მე გამოგიგზავნი მასალებს და მინდა რომ მასალებს გაეცნო. ესე იგი, თუ კი მასალებს უნდა გაეცნოს ადამიანი, იქვე უთანხმდებით, თქვენ ტელეფონზე უთანხმდებით, სად უფრო არის მისთვის კომფორტული, სად გამოგიგზავნოთ მასალა. აი აქ უკვე თუ კი ადამიანი არჩევანს თვითონ აკეთებს, ზუსტად იქ უნდა გაუგზავნოთ, სადაც ის ამბობს. თუნდაც თქვენ გინდოდათ, რომ ელექტრონულ ფოსტაზე გაგზავნოს მაინც, ხო, გაგზავნოთ მაინც. მრახან მან კომფორტულად ჩათვალა, რომ გაუგზავნოთ თქვენ მასალა თქვათ WhatsApp-ში ან სოციალურ ქსელებში სადმე, ასე შემდეგ გაუგზავნეთ იქ, არ არის პრობლემა. აი სწორედ გაგზავნის შემდეგ აუცილებელია, რომ ყურადღებით ვიყოთ, რასაც შევკრებით, ეს აუცილებლად გავაკეთოთ. აი ეს არის უკვე მეორე ნაბიჯი, მეგობრებო. ჩათვალეთ, რომ თქვენ ამ ადამიანთან უკვე სერიოზული სამუშაო ჩაატარეთ. შეხმიანეთ ტელეფონზე, შემდეგ შეასრულეთ თქვენი დანაპირები და მიაწოდეთ მასალა და მასალის მიწოდების შემდეგ უკვე მესამე ნაბიჯზე გადადიხართ, ნახეთ როგორ მარტივად გადადიხართ უკვე მესამე ნაბიჯზე და შემდეგი ზარი არის იმასთან დაკავშირებით, რომ გაეცნო მასალას მისი აზრი მოვისმინოთ, ხო? აი ეს ადამიანი თუ მასალას გაეცნო, თუ უკვე ცოტა გაერკვია ამ საკითხებში, თუმცა დოლარ აქვს, ან მუშაობს, ან რაიმე სხვა საქმიანობა, ან პრიორიტეტული რაიმე სხვა საქმიანობა და გეუბნებათ საინტერესოა, მაგრამ ჩემთვის პრიორიტეტი ამ წუთში არის ეს და არა თქვათ ეს ახალი შეთავაზება. მიუხედავად ამისა, ჩვენ უნდა ვეცადოთ, რომ მაინც მოვახდინოთ შეხვედრა. თუმცა ეს შეხვედრა არ უნდა იყოს ძალდატანებითი, თუ იმ წუთში იმ დღეებში არა მავლისის გადადეთ, მაგრამ შეხვედრა უცებად ჩაატარეთ მასთან, ფიზიკური შეხვედრა. თუ რა თქმა უნდა გიწყობთ ამ პანდემიის დროს სიტუაცია ხელს, რა თქმა უნდა, ჩაატარებთ ამ შეხვედრას, თუ არა და ისევ ონლაინ რეჟიმში შეგვიძლიათ შემოიყვანოს ეს ადამიანი და უთხრათ, რომ მე მაინტერესებს შენთან საუბარი. სწორედ იქიდან გამომდინარე, რომ ხარ ესეთი დაკავებული, აი მაინტერესებს შენი აზრი ამ პროექტთან დაკავშირებით. ეცადეთ ნებისმიერი არგუმენტით ადამიანი წამოიყვანოთ საუბარზე. თუ იქნება ფიზიკური შეხვედრა, არის საუკეთესო, შეგვიძლიათ დააბადიროთ ყავაზე, კაფეში, ან სადმე და ამ თემაზე ისაუბროთ, ხო? აი სწორედ მესამე ნაბიჯი განსაზღვრავს ამ ადამიანის გადაწყვეტილებას საით წავა. შეიძლება პასუხი იყოს ესეთი, რომ პრიორიტეტი დღეს ჩემთვის არის რაიმე სხვა სამსახური, ან რაიმე სხვა ინვესტიცია, ან რაიმე სხვა თემა, მაგრამ მიუხედავად ამისა, რომ მას პრიორიტეტული ამ პროექტში სხვანაირია, შეიძლება თქვენი შეხვედრის შემდეგ მას აზრი შეეცვალოს. გამიგეთ? პირად შეხვედრას და პირად საუბარს აქვს აბსოლუტურად სხვა ძალა სინამდვილეში თქვენ ამ თემაზე. ამ პიროვნებასთან არ ვისაუბრებ, მიუხედავად იმისა, რომ უკვე მესამე ნაბიჯზე გადავედით. პირველი იყო ზარი, მეორე იყო ინფორმაციის მიწოდება და ვირტუალურად, და მესამე უნდა იყოს აუცილებლად თქვენთან შეხვედრა. Ну, მესამეზე შეთანხმება და მეოთხეზე უნდა იყოს შეხვედრა, ხო მასეა. ასე რომ, მეგობრებო, რთული არაფერი არ არის. თუ არის ეს სამეგობროდან ეს ადამიანი და ასე ვთქვათ, კარგად გიცნობთ ავტორიტეტს, გაქვთ ნდობაც, გაქვთ მოპოვებული და ასე შემდეგ, საუკეთესოა თუ მე შეხვედრაზე უარს არავინ ამბიეთ. მე აქ მინდა ხაზი გაუსვა ადამიანის
მოვალეობას, მოდით ასე ვთქვათ, მოვალეობებს, რომელიც ეკიცრება სპონსორს, როდესაც მას ყავს ახალი პარტნიორი. აი მაგალითად, გადაწყვეტილება მიიღო ადამიანმა, შემოვიდა, გახდა ინვესტორი და მას რატომღაც უნდა თანამშრომლობა, მუშაობა უნდა. არა მარტო ინვესტორი, არამედ აინტერესებს ბევრი სხვა რამ. აი დასაკეთებს ამ დროს სპონსორი. სპონსორი, მეგობრებო, პირველ რიგში ნომერ პირველი ამოცანა, გავარკვიოთ ამ ადამიანის მიზანი. რა მიზნით არის მოსული ჩვენ კომპანიაში? ყველაფერი რაც ეხება მიზნებს, უნდა იყოს დაკავშირებული ჩვენ კომპანიასთან. დანარჩენი მისი პირადი მიზნები არის მისი პირადი ცხოვრება და ასე შემდეგ, მაგრამ კონკრეტულად Skyward Community-ს მიმართ, კომპანიის მიმართ, პროექტის, სიმებიანი ტრანსპორტის პროექტის, Skyway ჯგუფის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, აი ამ ყველაფრის მიმართ რა დამოკიდებულება აქვს და რა მიზანი აქვს ამ ადამიანს. ამას რა თქმა უნდა თქვენ იცით, აწერენ თვითონ ამ პიროვნებას, ვისთანაც გაქვთ ურთიერთობა, ხართ სპონსორი და აუცილებელია მას ეს ყურადღება დაუთმო და დრო გამოყოთ მისთვის. შემდეგ ეს არის აუცილებელი მიზნებთან დაკავშირებით, დაგეგმარება მიზნების. მეორე, აუცილებლად უნდა გამოგებინოთ ამ ადამიანს, რომ თანამშრომლობის შემთხვევაში მან უნდა გააკეთოს ამ თემაზე პრომოუშენი. ამ თემაზე უნდა ისაუბროს სარეკლამო, ასე ვთქვათ, შეიძლება გამოიყენოს აიმე სარეკლამო მასალები, ინსტრუმენტები, შეიძლება სოციალურ ქსელები გამოიყენოს, შეიძლება ოჯახთან ერთად და სამათესაოსთან გააკეთოს ამაზე საუბარი. მოკლედ, ვისაც უნდა თანამშრომლობა, ეს ჩუმად არ უნდა იჟირეს დამალული და არ უნდა მალავდეს თავის ინფორმაციას. ის, რომ მან ესეთი ნაბიჯი გადადგა, გახდა ინვესტორი, გააკეთა ინვესტიცია, თუნდაც მინიმუმ ამის შესახებ ახლობლებს შეიძლება რომ შეატყობინოს, ხომ? აი ამასთან დაკავშირებით ეს არის მეორე აუცილებელი საკითხი. მესამე არის, მეგობრებო, ამ ადამიანთან დროის დაგეგმარების აუცილებლობა. დროის დაგეგმარების აუცილებლობა გამომდინარეობს იქიდან, რომ თუ კი ეს ადამიანი ყველა საქმეებს უფრო წინ აყენებს, ვიდრე თქვათ ამ საქმეს და ამბობს, აი ამას მოვრჩები, მერე შევხვდებით, იმას მოვრჩები, მერე შევხვდებით, ან პირიქით ამბობს, რომ არა, მე პირველში მინდა ეს საქმე გავაკეთო და შემდეგ ყველაფერი დანარჩენი გვერდზე გაწია და ამ საქმეს მოვირახები, ესე იგი მისი დამოკიდებულება არის უფრო დამაჯერებელი და 100%-იანი, ხო? ესე იგი ამ ადამიანს სერიოზულად უნდა რომ ითანამშრომლოს თქვენთან და თანაც შედეგის დაყოვნებაც არ უნდა, უნდა რომ ქონდეს შედეგი. აი ამის მიხედვით, დროის დაგეგმარებას, დაგეგმარების მიხედვით, მიხვდებით ამ ადამიანს რა დამოკიდებულება აქვს რეალურად ამ საქმესთან, ხო? ხო, შემდეგ უნდა ვასწავლოთ ადამიანს, როგორ უნდა დაპატიჟოს შეხვედრაზე თავისი ახლობლები, როგორ უნდა ჩაატაროს პრეზენტაცია, ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ ლაივში აჩვენებთ, როგორ ატარებს პრეზენტაციას, რა არის მე უნდა ილაპარაკოს, რა არის მიზანი ამ ჩატარებული შეხვედრის, საით უნდა წაიყვანოს თავისი სტუმარი. აი ამ მექანიზმს, ამ მეთოდს ასწავლის ადამიანს, ასწავლით თქვენ ახალ პარტნიორს, როგორ უნდა ჩატარდეს პრეზენტაცია, შემდეგ როგორ უნდა მიაქციოს ყურადღება თავის, ასე ვთქვათ, მოწვეულ სტუმარს და რა თქმა უნდა უკვე დაინტერესებულ ადამიანს. აუცილებლად ექნება კითხვები, აუცილებლად ექნება თუნდაც ტექნიკურ საკითხებთან დაკავშირებით გადარიცხვებთან და ასე შემდეგ. ან და აი ამასთან ამასთან დაკავშირებით აუცილებლად უნდა დამუშავდეს ეს თემა კითხვა პასუხის რეჟიმში სპონსორსა და ახალ პარტნიორს შორის. აი ეს არის სულ შვიდი საკითხი, რომელიც უნდა გაიაროს სპონსორმა თავის პარტნიორთან ერთად. რა შეეხება მიზნებს, მეგობრებო, მიზნების დაგეგმარება არის აუცილებელი თემა. ჩვენ მიზნებთან დაკავშირებით ძალიან სერიოზული თემები გვაქვს ჩაწერილი, გვაქვს ატვირთული YouTube-ის აქცეს და შეგვიძლია რომ ეს მოგცეთ. რას ნიშნავს დაუგეგმოთ მიზანი ადამიანს? ჩვენ კი არ დაუგეგმოთ, დავაგეგმინოთ მიზანი ჩვენს ახალ პარტნიორს. მიზანთან დაკავშირებით ძალიან ბევრი საკითხია, რომელიც გასათვალისწინებელია და მე ვთქვით, რომ ეს საკითხები გაითვალისწინოთ. თუ კი გინდათ თქვენ ახალ პარტნიორთან ერთად მიზნებზე იმუშაოთ, მოძებნეთ ეს ტრენინგი, უყურეთ, უსმინეთ და გაარკვეთ, შეგიძლიათ პირადი რეკომენდაციების მიიღოთ ჩემგან, ვისაც დაგეგმილი გაქვთ თქვენ ახალ პარტნიორთან მიზნებთან დაკავშირებით იმუშაოთ. კარგი, აი ესე გავაკეთოთ, ხომ? და რა შეეხება მიზნებს, მიზანი არ არის მარტო თქვათ რაღაცა ისეთი გლობალური დიდი და რაღაცეთი ოცნება, მარტო ეს არ არის მიზანი, არსებობს, მეგობრებო, აუცილებლად უნდა ჩავაწერინოთ მასას და ჩვენ უნდა ჩავიწეროთ ჩვენი პარტნიორის მიზნები. კონკრეტულ მიზნებზე ალაპარაკი, კონკრეტული ციფრები შეუძლია თქვას, კონკრეტული რაღაცა თქვას, ამოცანები თავისი, ხო? 5-წლიანი მიზანი, წლიური მიზანი, 6-წლიანი მიზანი, 1-წლიანი, 1-თვიანი მიზანი, 1-კვირიანი და ყოველდღიური. აი ეს აუცილებლად გააკეთებინათ, მეგობრებო, თქვენს პარტნიორებს, იმიტომ რომ აი
am miznebis asetis sakit dagegmarebit isini zalyan bevr ames mixtebian sheidzleba martla prioritetuli ikos natvis introchis raime sva sakme magram tu kitkven miznes tsora dasakhinet tvens akhal partners damijeret tsora dasakhuli gegmebit nit umetes rom es gegmebi autsirebat kidevab khazgasmit unda ekhebodes chveni kompaniis temas მიზანი ყველა საათ რაღაცა ცხოვრებაში ოჯახთან დაკავშირებით, პირა ცხოვრებასთან დაკავშირებით, მაგრამ ჩვენ ეს აღგვეხება, ჩვენ ვაკეთებინებთ დაგეგმარებას მიზნების კომპანიასთან დაკავშირებით. გამიგეთ? და ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, მოკლევადიანი და გრძელვადიანი მიზნები ყველაფერი უნდა ჩავაწერინოთ მას, აი ასეთ ფორმატში, ნუ სპეციალურ ვეულები არსებობს და ციგნაკები. Da, ai aseti sahi, da, tkvenc autseba tunda chainishnot. Da, tkven, rogoz profesionali sponsori, unda gesmodet, rom miznebis dagegmarebashi, autseba tunda sheiqvanot am adamianis, ak ari laparaki msurveli partneri, msurveli tarafshomlobisa, ak ari laparaki ubraut investorze, romelis absoluturat mkholod investitsiebis gamo movida gaaketa registratsia, chven mas aravitar shemtkhovashi თავს არ ვახოთ ჩვენი თანამშრომლობის პრინციპებს. აქ არის ლაპარაკი, მოლაპარაკების შედეგად გადაწყვეტილება მიიღო თანამშრომლობაზე პარტნიორმა და ჩვენ მას, როდესაც მიზნებს ვაგეგმინებთ, აუცილებლად უნდა დავაგეგმინოთ კვალიფიკაციების მიხედვით მისი წინსვლა. იმიტომ რომ ადამიანებზე ძალიან დიდ გავლენას ახდენს კვალიფიკაციებზე საუბარი. მათ აღიარებას ღებულობენ, ისინი ამაში ქადავენ თავიანთ წინსვლას. ვახტენ თქვათ ლიდერობის სტატუს, შემდეგ მასტერობის სტატუს, შემდეგ ექსპერტობის სტატუს და ამასობაში კიდევაც იხვეწებიან ესეთი თანამშრომლები და პლუს, აი ეს ასე თქვათ მიზანი ერთ-ერთი მთავარი მიზანი უნდა იყოს კვალიფიკაციების ამაღლება ჩვენ კომპანიაში. რაღაცით უნდა შეფასდეს მისი ცოდნა, ხო, როდესაც ის მუშაობს, წალობს, აკეთებს ინვესტიციებს, აკეთებს მოზიდვას, აკეთებს და ასე შემდეგ, არა მარტო თანხობრივად. ადამიანებს თანხობრივი დაფასება რა თქმა უნდა ჭირდებათ, ის პროცენტული ანაზღაურება, რომელიც მარკეტინგით ექნებათ, მაგრამ უფრო მეტად ჭირდებათ აღიარება იმისი, რომ ის არის წარმატებული და აი ამ აღიარებებს და ყველა ეტაპს თავისი სახელები ქვია ჩვენ კომპანიაში. ეს არის ლიდერი, ეს არის მასტერი, ეს არის ექსპერტი, ტოპ ექსპერტი და სკაი ექსპერტი. თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ძალიან დიდი რაოდენობის ექსპერტები, ტოპ ექსპერტები და სკაი ექსპერტები უკვე დაგვემატნენ ახალი კვალიფიკაცია ყავს კომპანიას. ეს იმას ნიშნავს, მეგობრებო, რომ კვალიფიციური კადრი საკმაოდ მომზადებული ყავს კომპანიას Taiwan Communities. აი ამას ნიშნავს ეს. რაც შეეხება ამ ჩვენ მიზნების დაგეგმარებას და ორგანიზაციას, რომელიც ჩვენ უნდა შევქმნათ, აი აქ წერია, რომ ეს არის პერსონალური ქსელი, ამას ქვია მეგობრებო თქვენი ორგანიზაცია, ამას ქვია თქვენი გუნდი, ვისთან ერთადაც თქვენ ამ ყველაფერს მიაღწევთ. გუნდის შექმნისთვის აუცილებელია რამდენიმე საკვანძო ადამიანი გამოისახოს, გამოიხატოს თქვენს გარემოცვაში. საკვანძო ადამიანები წინასწარ არავინ არ იცის ვინ არიან. შეიძლება ჩვენ ვაკეთებთ სიას ამ სიის მიხედვით, საუკეთესოებს ვარჩევთ ჩვენ სამეგობროში, სააყობლოში, პროფესიონალებს და ასე შემდეგ. გონია რომ ჩვენთვის ისინი საკვანძო ადამიანები იქნებიან და ლიდერთა საბჭოს შევქმნისთან ერთადაც მიამსახურეს გავაკეთებ და მივახწევ დიდ წარმატებას. მაგრამ შეიძლება იმედები გაგიცრუნდეთ. ამიტომ არავითარ შემთხვევაში წინასწარ არ აგებთ კოშკებს, ოცნების კოშკებს, ვიღაც პიროვნებაზე, რომ ეს არის საუკეთესო და ეს თუ მოიყვანეთ, ჩემბეთ ძაღლი არ დახტებს. ესეთი რაღაცა არ გააკეთოთ, მეგობრებო. თქვენ დაბადეჟებას, მოწევას, ინვესტიციებზე საუბარს, პრეზენტაციას უკეთებთ ყველას ერთნაირად და შემდეგ გამოჩნდება ეს ადამიანი, რამდენად უნდა თქვენთან ერთად თანამშრომლობა ამ სამსახურში და რამდენად არის მოტივირებული რომ და პრიორიტეტულია მისთვის ეს საქმიანობა. რამდენად არის ეს მხოლოდ მერე გამოჩნდება. ამიტომ წინასწარ განსაკუთრებულად ამორჩეულ ადამიანებზე დიდ ოცნებების კოშკებს ნუ ააგებთ, თორე შემდეგ შეიძლება გაწმილებული დარჩეთ და ამან ისე იმოქმედოთ, რომ მუშაობის სურვილიც კი დაკარგოთ. გამიგეთ? ამიტომ არ გვინდა ასეთი მიდგომა. აი მიდგომა როგორია? გავაკეთოთ უბრალოდ სია. ყველა ერთნაირად შეგვიძლია კატეგორიებად დავყოთ, რა თქმა უნდა. იმის და მიხედვით, როგორ გაიგებთ ჩვენი პროდუქტის შესახებ, შეგვიძლია რომ კატეგორიებად დავყოთ, კი ბატონო, მაგრამ ამ სიაში ყველა ერთად არის გაერთიანებული და განსაკუთრებულ წითელ ვარსკვლავებს არ უსვამთ განსაკუთრებულ ლიდერებს ან განსაკუთრებულ წვიანებს ან ასე არ არის. ამის გაკეთება საჭირო არ არის. თუკი ჩვენ სწორად მიმუშავებთ და ყველასთან ასე თქვათ
profesionalur, competentur informațias mi-vaspit ise rogoc saqiroa, qolasan ertnaidat unda gavaqetot chveni prezentatsia da prezentatsiis shablonebi aretsleba megobrebo, mere gamushteba am adamianebis damoqitebulebi da gavarqvet tu risvis arian isini mzat, kho? Asele chven sheguzlia gamoqiqanot savizito baratebi, savizito baratebi megobrebo, tkuens imidzze metqveles. Amiton, აუცილებელი და საჭირო არის, რომ გქონდეს სავიზიტო ბარათი, რომ ყოველთვის გვედოს ჩანთაში, ყოველთვის გვედოს გული ჯიბეში. Ხო, რატომ? Იმიტომ, რომ შეიძლება ნახვები შეგხვდეს და აინტერესებს, დღეს ყველა საინტერესებს ისეთი ეკონომიკური მდგომარეობაა ჩვენს ქვეყანაში და ზოგადად მსოფლიოში ამ პანდემიის გამო, რომ ყველა საინტერესებს დღეს თუ ადამიანი არის საქმეში, დღეს თუ ადამიანი დაკავებულია, დღეს თუ ადამიანი ონლაინში ზის და ყავს გუნდი, მუშაობს, ტრენინგებს ატარებს, პრეზენტაციებს ატარებს, ესე იგი ძალიან აქტიური ხარ. Ძალიან მოთხოვნადი ადამიანი ხარ ბაზარზე. ასეთ მოთხოვნად ადამიანებზე ყოველთვის არის მოთხოვნა მეგობრებში, ნათესავებშიც, სამსახურებში და ყველგან. ამიტომ გამზადებული უნდა გქონდეთ ესეთი სავიზიტო ბარათი, რომელშიც თქვენი სტატუსი არის მითითებული, რომ ხართ ინვესტორი უნიკალური კომპანიის, იქ ლოგო და ყველაფერი არის ამის შაბლონი, რომლის სხვანაირ ვიზიტკას თქვენ სავიზიტო ბარათს თქვენ ვერ გააკეთებთ, არსებობს ამის შაბლონები. Ამის მიხედვით აუცილებლად უნდა შექმნათ თქვენი სავიზიტო ბარათი. ასევე შეგვიძლია სავიზიტო ბარათი ვირტუალურადაც გამოიყენოთ, იგივე ეს ფორმატი გამოიყენოთ და ან უბრალოდ მოსაწვევი გამოიყენოთ, ონლაინ მოსაწვევი, რომლითაც თქვენ ისევ ონლაინ ღონისძიებაზე შეგვიძლიათ ადამიანები მოიწვიოთ, ხო? ესე იგი, ჩემო ძვირფასებო, საიდან იწყება თქვენი წარმატება? საიდან იწყება? იქიდან იწყება, რომ ჩვენ უნდა გავაკეთოთ ჩვენი საკუთარი ბაზა. ამ ბაზაში აუცილებლად ჯგუფების მიხედვით უნდა დავყოთ ეს ადამიანები, ვისთან როგორ რა დროით და რა დროს უნდა ვიმუშაოთ და უნდა შეგვეძლოს ტელეფონზე საუბარი. მე ვფიქრობ, რომ ადამიანები, რომლებიც გადაწყვეტილებას ღებულობენ ამ კომპანიაში შემოვიდნენ, ინვესტიციები გააკეთონ უნიკალურ ინოვაციურ სატრანსპორტო სისტემებში, მე ვფიქრობ, რომ მათი მენტალობა, აზროვნება, განათლება ნამდვილად შეესაბამება იმას, რომ ტელეფონზე საუბარი მან იცოდეს. ჩემი აზრით, ეს ჩემი პირადი აზრია, არ ვიცი, ხო? ამიტომ აი ეს ყველაფერი რაც ჩვენ ჩამოთვალეთ, იგივე კონტაქტები ადამიანებთან, შეგვიძლია ეს კონტაქტები სპორტზე დავდივართ, სალონებში დავდივართ, სადაც დავდივართ, შობულებაში დავდივართ, ფეისბუქის მეგობრები, სოციალურ ქსელებში ყოველდღიური მეგობრები, ხო? რაიმე სატრენინგო სისტემაში ვართ და იქიდან ვიცნობ სამეგობროს, უბრალოდ ვიცნობ გამვლენ მეზობელს, რომელსაც ვიცნობ დღესამლებით, ხო? ან თეატრებში, ან ფილმებში, ან რაიმე ჰობი გვაქვს, ჩვენი ნათესავები, ახლობლები, ოჯახის წევრები და ასე შემდეგ. აი, აქ არის ჩამონათვალი, რის მიხედვითაც დგება საკონტაქტო ბაზა, მეგობრებო. ამ ბაზაში არის გაერთიანებული ადამიანების რა, ადამიანთა რესურსი, რომელსაც საზღვარი არ აქვს, იმდენად დიდია. დამიჯერეთ, დღეს ზრდა სულ ადამიანს მინიმუმ 800,000 ადამიანი ნაცნობი აუცილებლად ყავს. აი, ეს უნდა მოვამზადოთ, აუცილებლად უნდა მოვამზადოთ და ჩვენ გაგვიმარტივდება შემდეგ მუშაობა. საუკეთესო სტარტი არის მაშინ, როდესაც ჩვენ ოჯახში ვატარებთ პირველად პრეზენტაციას, გაგვეხარ და გადავდგით ეს ნაბიჯი, ინვესტირება გავაკეთე და მოდი და ჩვენი ოჯახის წევრებს ჩაუტაროთ პრეზენტაცია, რადგანაც არა. თან ამაყობთ, რომ თქვენ უკვე ინვესტორი ხართ ასეთი უნიკალური კომპანიის და ატარებთ ასეთ პრეზენტაციას. ყველაზე კარგი სტარტი ეს არის. თან რეპეტიციას გაევით, თან ახლობელი არ დაგინდობთ და მაინც გეტყვით თუ რამე არასტორი იყო, თუ რამე მოეწონა, ან არ მოეწონა და ამდენად არის საინტერესო მართა, ხო? ასევე ჩემო მეგობრებო, აუცილებლად უნდა დაიგეგმოთ დრო, რომელიც ძალიან ძვირფასია ჩვენთვის. აი, დროის დაგეგმარებასთან დაკავშირებით არსებობს Google-ის ცხრილი, ნახეთ, აი ასეთი ცხრილი, რომელიც მაჩვენებელი არის ჩვენი პირადი გეგმების ერთი კვირის განმავლობაში. აი, დილის 8 საათიდან გაღვიძებისთანავე ჩვენ რას გეგმავთ ზუსტად იმ წუთას, იმ 8 საათზე, აი ორშაბათ დილის 8 საათზე, რამაც დაგეგმილი უნდა შევიტანოთ, 9-ზე რას გეგმავ, 10-ზე რას გეგმავ. თუ კი ჩვენ აი ამ ცხრილს ასეთი სახით შევავსებთ, თქვენ დაინახავთ, რომ ჩვენ გვაქვს აუარებელი თავისუფალი დრო. აი, ნამდვილად გვაქვს ეს დრო. დაინახავთ ძალიან ბევრ გრაფებს და მიხვდებით, რომ თურმე მიუხედავად იმისა, რომ ხართ დაკავებული და აქვს პრიორიტეტული სხვა საქმე, ან რაიმე სამსახური გაქვს, ან ოჯახი, ან ბევრი შვილები გაქვს, ან ასე შემდეგ, ხო, თქვენ მიხვდებით, რომ მაინც გრჩება დრო, რომელიც შეგიძლია თქვენ გამოყოთ კონკრეტულად Skyway-ის თემაზე სასაუბროთ, კონკრეტულად Skyway-ის თემაზე დასარეკად მეგობართან და ასე შემდეგ, ხო? ასე რომ იმის პრობლემა, რომ როდესაც მეუბნებიან ხოლმე, რომ მე ისე ფაქტიურად დრო საერთოდ არ მაქვს, აი საერთოდ არ მაქვს ფაქტიურად დრო, ხო?
აი ამ ცხრილის შევსების შემდეგ აღმოაჩინეთ, რომ უამრავი თეთრი უჯრაა ცარიელი. ჩვენ არ ვაფასებთ ჩვენ დროს. რომ არის ძალიან ძვირფასი და ყოველი წუთი დასათვლელია. დავთვალოთ ჩვენი დრო, მეგობრებო, და მივხვდებით, რომ ვართ თავისუფლები იმ დოზით, რომ ჩვენ ამ საქმეში სერიოზულ ნაბიჯებს შეგვიძლია გავაკეთოთ. რა თქმა უნდა, ამ ცხრილის შემდეგ და ამ ყველაფრის დაგეგმარების შემდეგ ყველა ჩვენი ნამუშევარი უნდა შევიტანოთ წიგნახში, ყოველდღიურ წიგნახში, რომელშიც გვიწერიან თითოეული ზარის შედეგი, თითოეული პასუხი, თითოეული უარი, თითოეული თანხმობა. გამიგეთ, ეს აუცილებელია, იმიტომ რომ ჩვენ თავში ამ ინფორმაციას არ ვატარებთ, რომ არ გადავიღალოთ და ჩვენი ენერგიის რესურსი მთლიანად არ ამოიწოროს ერთ დღეში. თორემ ყველაფერი რომ დავიმახსოვროთ, გინდა გვიპასუხოს რა უთხარით და ასე შემდეგ, ეს იქნება კატასტროფა, მეგობრებო. არანაირი ენერგია და დრო ამას არ ეყოფა. ამიტომ არაფერს თავში არ ვიტოვებ, ყველაფერს წერ ფურცელზე. და ეს ფურცელი მეტყოლებს ზუსტად აი ეს ყოველდღიური რეული, წიგნაკი, რომელშიც წერია, რომელ დღეს დავეკეთ, რომელ საათზე, იქ არის ყველა აღნიშნვა და იმ საათზე თქვენ შეგიძლიათ ეს კომენტარები შეიტანოთ. და თავისუფალი ხართ, თავი აღარ გეღლებათ, გამიგეთ? ყველაფერ ამას, რა ზედაც მე ვლაპარაკობ, მეგობრებო, ამას ჭირდება სისტემატიურობა. თქვენში ერთხელ თუ გავაკეთეთ ის, რაც მე ახლა ვისაუბრე, არანაირ შედეგს ეს არ მოიტანს. ასეთ სამუშაოს ჭირდება სისტემატიურობა და თუ კი ჩვენ ყოველდღე ის თეთრი გრაფები გაიხსენებთ, თუ კი ჩვენ ვიპოვით ერთი კვირის განმავლობაში, აი ამ ჩვენ ცხრილში ვიპოვით თეთრ უჯრებს, თქვენ შეგიძლიათ ის თეთრი უჯრები აი ამ სისტემატიურობაში გამოიყენოთ. ესე იგი, ერთი და იგივე ქმედება ვაკეთოთ ყოველდღიურად. ერთი და იგივე ქმედება ყოველდღიურად. ამ შემთხვევაში ადამიანი გამოგობს შედეგს. ეს არის მარტივი, როდესაც სისტემატურად დაკეთებ და უფრო რთულია, როცა იშვიათად აკეთებ. გამიგეთ? აქ მეგობრებო, დაპატიჟებაში ამ სლაიდიდან მინდა გითხრათ, რომ ეს ნიშნავს, რომ სხვადასხვა სახის ადამიანები არიან, სხვადასხვა რაოდენობის, ვის როგორ უნდა რომ ორგანიზაცია შექმნას, იმის მიხედვით აკეთებს, ასე ვთქვათ, აი ამ დაპატიჟებას. ყველაზე საინტერესო რჩევები, როდესაც ჩვენ ვალაგებთ ურთიერთობას კლიენტებთან, ბევრი ასეთი რჩევა არსებობს და გამოცდილი ლიდერთა საბჭოს და კურატორების დახმარებით თქვენ შეგიძლიათ ეს რჩევები მიიღოთ და გაითვალისწინოთ მუშაობის პროცესში. აუცილებელია, რა თქმა უნდა, ადამიანებთან ურთიერთობების მოგვარება, დალაგება და საერთოდ ჩამოყალიბება ურთიერთობების, იმიტომ რომ ურთიერთობების გარეშე არაფერი არ არსებობს და შეუძლებელია ადამიანს ორი სამი წელი არ ახმიანებოდა და მხოლოდ კონკრეტული მოწვევისთვის და დაპატიჟებისთვის და სააქციო პაკეტების შეთავაზებისთვის დაურეკოთ. რა თქმა უნდა, აქ იწყება ურთიერთობების დათმობა, შემდეგ აღდგენა ურთიერთობების, მოკითხვით და შეხვედრით ასე შემდეგ, მხოლოდ შემდეგ ეთავაზებათ ასეთ ადამიანებს ჩვენი საქმიანობა. და არავითარ შემთხვევაში გაითვალისწინეთ, რომ ეს არის ქუჩაში სასაუბრო, ეს არის ტელეფონზე ჩასატარებელი პრეზენტაცია. ნამდვილად არ არის, ეს არ არის უბრალო პროდუქტი, რომ მოთხათ, რომ აიხლა იყიდე და კარგად გახდები. ეს არის პროდუქტი, რომელსაც ჭირდება შესწავლა, გააზრება, გასნობიერება და მხოლოდ ამ შემთხვევაში ხდება მისი გაყიდვა, ხო? და ტელეფონზე საუბარსაც ახლა და დეტალებსაც ვასწავლეთ. ეტიკეტი ტელეფონზე საუბრისა, ვინც ესაც არ შეუძლია არ გაუკეთებია, რა თქმა უნდა, ამას დეტალებში ვასწავლეთ. ან ისი შიში საერთოდ არ უნდა გქონდეთ. ან რა თქმა უნდა, საუბარი უნდა იყოს ძალიან გარკვეული, კონკრეტული, წყნარად შეიძლება უნდა ესაუბროთ კლიენტს და აუცილებლად უნდა ისწავლოთ ჩემო ძებასებო კლიენტის მოსმენა. ანუ კლიენტი ხო იმ ადამიანს ხოს ნახოს, ვის თავს თქვენ რეკავთ, ხო? ხშირად არის ხოლმე, რომ ოღონდ თავისი უთხრას ადამიანმა ბევრი ბევრი უთხრას და არ ესმინება მისი ნაცნობი იქი და რას ეუბნება. ისწავლეთ მოსმენა თქვენი კლიენტების. ეს არის აუცილებელი პირობა ჩემო ძებასებო, ხო? ელექტრონულ ფოტოზე ჩვენ უკვე ვისაუბრეთ, რომელიც არის ბიზნესში ძალიან მიღებული ფორმა და ძალიან კარგი იქნება ელექტრონული ფოტოებით ასე ვთქვათ, ისარგებლოთ ძებასებო და ტელეფონზე საუბარ წინ არაფერი არ უდგას. მითუმეტეს დღეს ასეთ პირობებში, როდესაც გვეგონა რომ გაიარა პანდემია, ისევ რაღაცები ბრუნდება და შეიძლება შეზღუდები სერიოზულად დაიწყოს, ჩვენ უნდა ვიყოთ ამის მზად. არის გუნდი საქართველოში საკმაოდ დიდი რაოდენობის, საბოლოო 50 ადამიანი, რომელიც ასეთი მდგომარეობისთვის არის მზად. სულ რომ ონლაინ მუშაობაზე გადავიდეთ, მეგობრებო, არანაირი პრობლემა დღეს ჩვენ გულს აღარ აქვს. ყველაფრისთვის მზად ხართ, აბსოლუტურად ყველაფრისთვის და ვფიქრობ, რომ ონლაინში მუშაობა ძალიან მოვიკომფორტეთ მშვენივრად. შეკვეთებიც კეთდება, ინვესტიციების მოზიდვებიც კეთდება, ადამიანებს უფრო მეტი დრო დარჩათ, რომ გაეცნოთ ჩვენი პროექტი, უფრო მეტი დრო დარჩათ ვიდეო მასალების სანახავად, უფრო მეტი დრო დარჩათ, რომ ჩაითედონ სიღრმისეულად ამ თემაში.
მეგობრებო, ამიტომ ზოგიჭირი მარგებელიო არ მინდა რომ თქვა არანაირი მარგებლობა და სარგებლობა ამ პანდემიას არ აქვს, მაგრამ ჩვენი პროდუქტი გამომდინარე კიდევ არის ვირტუალური და მიტანა და მოტანა და ჩამოტანა წაღება არ ჭირდება და ეს არის ვირტუალური პროდუქტი ჩვენი საქციო პაკეტები, ამდენად ძალიან მორგებულია ონლაინ სისტემას მუშაობის და გაყიდვების კუთხით. ასე რომ ვისარგებლოთ ამ სიტუაციებით, ადამიანებს უფრო მეტი დრო რჩებათ, გულწრფელად გეუბნებით, რომ უფრო კარგად მოგვისმინონ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი სახლიდან მუშაობს, ძალიან ბევრმა იცის ონლაინში უკვე მოთმინებით მოსმენა, ადრე თუ სკაიპში ადამიანს ვერ შემოიყვანდი და ერთი კვირა უნდა ასე ვთქვათ გეწვალა, რომ გესწავლებინა სკაიპში როგორ შემოსულიყო, დღეს უკვე ძალიან დიდი საზოგადოება, მით უმეტეს ჩვენი კლიენტურა არის ზუსტად ის წრე, ის საზოგადოება და ის ელიტა, რომელსაც კარგად ესმის ფასიანი ქაღალდების ღირებულება და აი ეს ის საზოგადოება, რომელიც თავისუფლად ლავირებს ზუმის პროგრამებში, მიროპოლისის პროგრამაში, სკაიპში, სოციალურ და ასე შემდეგ. ასე რომ ჩვენი დრო დადგა, მინდა გითხრათ და ყველაფერი უნდა გამოიყენოთ ამისათვის, ხო? ამ ადამიანებს, ვისთანაც ჩვენ ურთიერთობთ, ყოველთვის აქვთ კითხვები, ამიტომ ყურადღებით უნდა მოუსმინოთ, რას კითხვათ, რის ვისვალენ ჩვენი კლიენტები და ამ კითხვებისთვის უნდა ვიყოთ მზად ყოველთვის, ვიყოთ კომპეტენტურები და თუ ვართ ახლები და ჩვენ ამაში კომპეტენტურები არავარ, კიდევ მეორედ მოიწვიეთ თქვენი სპონსორების შეხვედრაზე. მოიწვიეთ, გააცანეთ თქვენს ახალ სტუმრებს და ერთად წყვილში იმუშავეთ ყველა იმ შეკითხვაზე, ყველა იმ შედავებაზე, ყველა იმ ტექნიკურ საკითხზე, რეგისტრაციაზე, გადარიცხვების სისტემაზე და ასე შემდეგ, რომელიც ამ ადამიანებს დაინტერესებს უკვე პრეზენტაციის შემდეგ. ასე რომ კომერციული საუბარი, რომელიც შედგება უკვე ერთ-ერთზე ამ სპონსორთან ერთად თქვენს კლიენტთან, უნდა დასრულდეთ აუცილებლად მოლაპარაკებით, რომ ის გახდება ინვესტორი. მე თქვენ გისურვებთ, რომ ასეთი, ასე ვთქვათ, ხშირად იყოს თქვენთან ინვესტიციების მოზიდვის აქტიურობა, ხშირად იყოს, რომ თქვენი მოზიდული ინვესტიციებიდან კომპანიამ თქვენ საბონუსო სისტემიდან გადაგიხადოთ თანხა, იყოს ბევრი, ხშირად და მე ვფიქრობ, რომ ჩათვლით, რომ თქვენ ამ თანამშრომლობა Skyward Community-თან ნამდვილად წარმატებით წარიმართა. თუ კი თქვენ ეს შემოსავალი გაგიჩნდება და თუ კი თქვენ დაინახავთ ამ შემოსავალს და მიხვდებით, რომ ეს თქვენი შრომით მიიღეთ და ეს მერწმუნეთ იმაზე მეტი იქნება, ვიდრე დღეს არის ხელფასები საქართველოში. თითქმის გაუნახევრეს აი ამ პანდემიების გამო და ასეთი პრობლემების გამო ჩემო მეგობრებო. ასე რომ კარგად უნდა გახსოვდეთ, რომ ყველაფერი, რაც დაკავშირებული არის ჩვენი კომპანიის იმიჯთან, შეხვედრასთან, ჩაცმასთან, საუბართან, ტელეფონზე ეტიკეტთან საუბრის, ყველაფერი აბსოლუტურად არის გაწერილი ჩვენ კომპანიაში, ყველაფერი ნორმის ფარგლებში უნდა ხდებოდეს. ამის შესახებაც არსებობს მთელი დებულება და ჩამონათვალი და პლუს, როდესაც აკეთებთ რეგისტრაციას, იქ პირველ რიგში გამოდის ეს დებულება, რომ უნდა გაეცნოთ პრეზენტაციას, უნდა გაეცნოთ მოკლე ინფორმაციას, იქ უნდა გაეცნოთ იმიჯის რეგლამენტს, ყველაფერს უნდა გაეცნოთ, ამას თქვენი გადასტუდეთ, რომ თქვენ ეს ყველაფერი წაიკითხეთ და უკვე იცით. პლატფორმაზე დღეს, მეგობრებო, გარდა ამისა არის მოცემული სააქციო პაკეტები, რომელიც ახლა 15 რიცხვში დასრულდება ამ სააქციო პაკეტების გაყიდვები და მე-14 ეტაპის რიგით ჩვეულებრივ აქციებზე გადავალთ. ეს არის ძალიან საყურადღებო და ამავე დროს, თუ კი ინვესტიციას დღეშემოსული პარტნიორი მინიმუმ $300 აკეთებს, მას ეძლევა, უფასოდ ეძლევა სწავლება უნიკალური, ძალიან დიდი პროფესიონალი ტრენერის ტრენინგებისა, რომელიც გაყიდვებს უკავშირდება და თუ კი თქვენ ამ ყველა ტრენინგს გაივლით, ჩათვალეთ, რომ გაყიდვები გნებავთ ონლაინში და გნებავთ ისე ჩვენი პროდუქტის გაყიდვას ისწავლით ძალიან მაღალ დონეზე. ასე რომ გეპატიჟებით ყველას ამ ტრენინგებზე, თუ კი თქვენ არ გაგიკეთებიათ ეს შეკვეთები, ეცადეთ, რომ გააკეთოთ, რომ ეს უფასო ტრენინგებით მიიღოთ, ან კვალიფიკაცია მასტერი უნდა ქონდეთ უკვე დამსახურებული, რომ მასტერი და იმის ზემოთ აბსოლუტურად უფასოდ გვეძლება ყველას ეს ტრენინგები. ასე მეგობრებო, დიდი მადლობა დღეს ყურადღებისათვის, ჩვენი დრო ამოიწურა. მადლობთ, რომ დაესწარეთ და მომისმინეთ. მომავალ შეხვედრამდე, კარგად ზამთრობდეთ.